მოკლედ რომლებს ველოდები მე და ნელ-ნელა დავიწყე. მოკლედ აქ ხაჭაპურს ვაცხობ, სტუმრებს ველოდებოდი, გოგოები დავპატიჟე ყავაზე და ტორტზე. ხაჭაპურებს ვაცხობ. ხინკალი მომიტანა მუხამ და პიცა მერე. ყველი, სალათი, ტკბილეულები მქონდა. ხაჭაპური მორჩა ეგენი. მაგრამ მაინც მაგი და გადავსებული იყო. ლამაზად კი ჩანდა, მაგრამ მაგი არ გადამიღია მერე, მომერიდა ეხა. იმათ თვალწინ ვისულიყავი და მაგიდაზე ვიდეო გადამიღო. ასე რომ ხაჭაპურები ცუგი მრილესი და უმბუმბულესი გამოვიდა, ურბილესი, რა ვიცი მე. რაც მთავარი იყო, ყველით გავტენე, სადღაც 6 ხაჭაპური გამოვაცხე, ორი შემიჭამეს ბავშვებმა და მუხამ. აქედან გამომდინარე, რო არ მიყოს მეთქი, 4 ხაჭაპური გამოვაცხე მერე კიდე. სამს ვაცხობდი და სამის მაგივრად ექვსის გამოცხობა მომიწია. გოგოებს არ ვუთხარი მიწურულამდე, არ მინდოდა შეწუხებულიყვნენ და რამე მოეტანათ მართლა, მაგიტომ სადღაც ექვსისკენ ჩავძახი მე მგონი. 7-ის ნახევარზე ამოდით მეთქი ჩემთან. გაჩვენოთ. ეს უნდა გაჩვენოთ. დავჭერი, რა. ყველი. აი უყურეთ. ნახეთ. როგორ ჩანს. ჰე! გადაიღეთ ეხა. რა ჩაიდინა ეს გოგონა დედა? გოდე! მოდი ეხა ეს შეჭამეთ. ო, უნდა გაჩვენო რა. რა. რა შეჭამ? ე. ხაჭაპური. ვარ გაჭამ მამა მე ეხა. ხაჭაპური მამა. ხაჭაპური. მე კი რა. ლიკა, მიდი და. ლიკა, იმ ჯვარზე რა გიმბადი. არა, ხვანჩკის მერტახი ისო. იო. ნუ გაიმეორა. კი. ე ჭამეთ. არ წევს ჭამ არც ეს. ჭამე რაც. ეს ძმების ფშას მე იკართო. გებოდება ძამე გვიან თუ არ ეგებოდება. მიჭირს მაგრამ. ნა, ხო შივას უნდა შეკეთე. მოკლედ ძვირფასებო. ყავდნენ სტუმრები. ტორტიც მედო, მაგრამ ტორტი აღებული მაქვს ეხა. მარტო ეს ჩემი ვერ დამთავრებული მეორე ნაჭერია. ხო და მოკლედ. არა. აბა არ ვიცი. რა, სადაც არ შემხედრია. ეხა მაგიდა უნდა ავალაგო მცივა თან მუხანი მცივა მე მცივა. დადი ერთი ორი და არ მინდა რომ დავლი ისიც მე გაქვს. ადა ჩუმად მან. მოიქავე დედიკო, მე რა ვიცი, კოღოები დაძრწიან, ვერ ხედავ რა ამბავია და გიგვინა ალბათ. ღმერთო დიდებულო. მე სამი დღეს უკვე. ხო და მოკლედ ძალიან მეზარება ძვირფასებო ის რა ქვია ალაგება. მაგრამ სხვა რა გზა უნდა ავალაგო. ო ძალიან მცივა და ტანსაცმელები მაქვს მოსახსნელი პირველ რიგში იმათ მოვხსნი ერთი წამი და მერე ჩემ საჩუქრებსაც გაჩვენებთ. წავედი ერთ წამს მოვხსნი იმათ. მოყურება. დილა მშვიდობის ძვირფასებო, ესენი ყველაფერი ამოვრეცხე წუხე. აი ეს ჩემი საჩუქარი. თავისი ის მოყვება, აი ეს, ყურეთ. ხო და აგერ არის კიდე სამი ჭიქა, ექვსი ჭიქაა და მოკლედ ძალიან, ძალიან, ძალიან მომეწონა და ძალიან, ძალიან დიდი მადლობა გოგოებს. დავდგი, რომ გამოვიყენო. ამიტომ ძალიან ლამაზია. მოკლედ, წუხელის არ დავწექი, რო არ ამოვრეცხე, ამოვრეცხე ყველაფერი. სახლიც დავალაგე, რა თქმა უნდა, ყველაფერი. ეხლა გამაქვს ლეიბები. ეხლა ადგნენ ჩემი ბაღაჭუჭუები და გამაქვს, აი, უნდა გავიტანო ესენი ყველაფერი. ლეიბებიც, საბნებიც, ბალიშებიც. მაგრამ ამას გამოვაძრო და ისე ჩამოვკიდებ, იმიტომ რომ როდესაც, იმით ჯერ მტვერი არ გადამიწმენდია აქ სულ არ. კი, ცოტა არის. ხო და ასე რომ არ გაგიკვირდეთ, ეხლა ადგნენ ბავშვები, მე ჩავიცვი, დავემზადე, იმიტომ რომ ვიდეო გადამეღო, ვერ მოვახერხე. გუშინ კი რაღაცეები გადავიღე, მაგრამ ვერ დავამთავრე, მომერიდა გოგოებიც და ეხლა ვერ დავიწყებდი. პირველად შემოვიდნენ და ვიდეოს გადაღებებს. ამას ამოვიღებ, გავრეცხავ. რაც აქ გადმოვედით, ხო, ხედავთ როგორი ცუდი ამინდებია ხოლმე და არ იმას მიქმნია.. შეჩრეულები, ესენი ხო არ გამიტანია საბნები და ისინი. მუსიკა არ მინდა. გოდეცი დღეს მაინც დამაცადეთ, რომ რამე ვიდეო გადავიღო, რა ხდება? ღმერთო დიდებულო, ამას გარეთ გამოვიცვი, ეს ბუმბულიანი როა ისაა და აიყურეთ, არ მინდა რომ აქ დაიყაროს, თუ დაიყარება, გარეთ დაიყარება. აი რამდენი ბუმბულია აქ. აი ესე არ მინდა დაყარო. აი ეგრე. აი ასე. ქალბატონს ჩავაცვი ეხა ეს ორი ლეიბი თუ მოვახერხე რომ ჩამოვკიდე მანდ. კარგი იქნება, კაი, გავიტან და მე აქ დავპაუზებ მანამ. მოკლედ ესეც ასე გავიტანე. ეხლა გამოვაღოთ ფანჯარა ჩვენი. დავპაუზოთ. არა, შენ გამოდი კაცო, მიმინში გეხვეწები ხალხო, გამორთვა მომიწია დამირეკეს. ხო და ამიტომ ღმერთო, დავიღალე. მინდა რომ ვიდეოები გადავიღო და ვერ ვიღებ. ხან რეკავენ, ხან იწერებიან ხან ეს, ხან ის და აღარ შემიძლია ლამისა მართლა ნომერი გამოვცვალო. მართლა. ბიჭო, რამდენი დავიწყებ, იმდენი სულ ხელი მეშლება. ეს კარგია ამ მხრივ, აი ეს, რომ მერე იქ ცუდად ჩანდა ეს მატრასი, მერე იმაზე ლეიბები რო გადმოდებული, ლეიბებზე ის რეზინიანი. ძალიან არ მომწონდა და ეს კაია ეს რო აქვს, აი ესეთ. ხო, ხედავ. ფეხი უნდა გქონდეს გაჭიმული. ჯერ ნასკებიც არ მაცვია, გოდეს ჩუსტები მაცვია, ჩუსტები მაქვს საყიდელი. ხო და მე გოდესი მაცვია აგერ. 6 ლარი ღირს ნასკები და იმაზე ვერ მივედი რომ მეყიდა. რამდენი მივადექი მუხასი მომერიდა და არ ვუთხარი. მაგრამ ეხა უკვე ჭირდება. მუხას მე ვუყიდე და ჩემი თავი მაშინ არ გამახსენდა. ჰა, ნუ აყვირებთ ბიჭო! გოდეცი და გეგა. მოკლედ ეს მუხასთან აქ ჩავაგდებ, ადგილია გეგასთან. მე ქამრის გარეშე არ მომწონს. სიმღერა ჩართო. გადა ხმას ელე უწიო დედიკო და ჩართო, ხომ ძალიან არა უწიო. რა ვქნა რა ჯანდაბაა ეს კაცო ბავშვებმა ტელევიზორს არ უყურო, სულ ხო ვერ ვეტყვი რომ აი ჩაუწიე ეს. მაგიტოა რომ მიწევს მერე ვიდეოების ან ხმაურის გამო, ან და იმის გამო, რა ქვია. მუსიკის გამო, რადუნება. არ გახიოს ის ბადე თორე ამკლავს. ეხა აქ არის 9 პირი. ყველა მხრიდან უბანებს. ყველგან მოგებული მაქვს. ავუყურეთ. საქმე გადაკეტეთ ერთი, საიდან მოდის? აბანოდან? აბანოს კარი დახურე, იჩქარე და. ო ვის თეფშივით რო იყო ის, სად არის ის არ შერებდა ამ კარს. მაგის არ მოძებნა ეხა მე. კაი, გეგას შორტებს ჩავაცვევ, გეგასაც და ამას გუშინ ეცვა, ამასაც შევაგდებ იქით. всё, ეხა აქ დალაგებულია. პატარა ჩუსტებს გავიტან. აი, ჩემს ნასკებსაც გავიყოლებ. მოკლედ. აი ასე.. დალაგებულია მარტო აი აქ იქნება ცოტა მტვერი ჩანდეს, კი, ცოტა. გადავწმენთ მაგას და всё. მორჩა. სხვა მხრივ აბანოც, ტუალეტიც ყველაფერი დალაგებულია ხალხო. რა კაია, ვერ წარმოიდგენთ. ძალიან კარგია. ერთადერთი სადარდებელი რაც მაქვს, აი ეს ფანჯრები უყურეთ, აი ეს ფანჯრები. ვინმე რო შემოვა, ამის მერიდება, რას იფიქრებს მეთქი მე არ ვწმენ, მაგას იფიქრებენ მეთქი. დედა, ადა, ძალიან დავიღალე, დედიკო, სულ შენი ტირილში ხარ. სულ ტირილში. ერთადერთი, ეს წაიხედა იქ. ერთადერთი ეხლა მე მაგალითად, რასაც ადგილს ვერ ვუძებნი, არის ის, რა ქვია, ლეიმებისაბრნები, გარეთ მაქვს ბალიშებიც ყველაფერი. გახუხუნდება. აქ რაც მოვედით არ გამიტანია. მართლა არ გამიტანია, რა ზემო გარტუებთ. იქ რო ვიყავით, სულ გამქონდა და აქ რაც მოვედით, ერთი ამინდები არ იყო ნორმალური და არ გამიტანია. რა? ლეიმები. ლეიმები. მოდი და ეს გეგის. ეს შორტი გინდოდა მაინც და მაინც? შორტიც არ ცივა, ზაფხული დაიწყო. ვიცი დედა, მაგრამ ეს გინდოდა მეთქი მაინც. ყველა შორტებით იქნება. ეს ჩაველია. კიკბოქსზე? და ეს ჩაველია. და ეს ჩაველია. გოდე. მაგ ჭიქასთან შენ რა გინდა ვერ გავიგე? აქ ხო დევს აქ მაგიდაზე. სამი იმიტომ დავტოვე. ესე არ მინდა. უყურე დედიკო, ეგ ხო დავტოვე სამი. ესენი გასაშრელია. ჩაის კილოს გამომიტანდე? იცი ჩაის კილო რა? რაზე რო დავდო ესენი ასე. აგერ ხო დევს ეს დავდე ეგერ სახმარად. გამოიყენე ეს, რატო იღებ ამას ბიჭო, იდოს მან. ღმერთო დიდებულო, ხო ვიძახი სულ იდოს იქ რაც დევს ის იქ. აიღებ მერე ისევ ისე ჩადგამთ. კაი, ეხა ამათ უნდათ ამ ტაფის თავსახურს ვერ ვუშველე ვერაფერი. გაიწე დედა. მე უკვე შენს უი! აი ნახეთ. აუ! მუხანის კიდე უჭამია თორე აი ნახეთ რამდენი დარჩა. ხო, პიცა, ხაჭაპური, ყველაფერი. Wait. Wait. No. Fine. გოდე პიცა გაგიცხელო? მარტო ერთი და ერთი ხაჭაპურია შეწვი? შეწვი პიცა არ მიყვარს. პიცა არ მიყვარს, სალატი. კაი. გოდე რატო ათქვი პიცა? სენაკელების პიცა არის ეგ, ძვირფასებო. და ხინკალიც სენაკელების იყო, მაგრამ რა ვიცი მე, ხინკალი ძალიან მაგარია და ეს გეგას შეიძლება რომ დავუსხა? გეგას არ უნდოდა. მოუნდება. გეგა მოდი დედიკო. გენგულია? მოდი, ეს მე. იმ ჭიქის დასვლა არ მინდოდა, ერთი მაინც იდოს სუფთა. რა დედო? არ გინდა პანდა? არ მინდა. მერე არ იქნება რა, ყურე ცარიელია. ამებს ვინახავ წყლისთვის. მერე გადავყრე თუ არ დედიკო! ამდენი. დედიკო, ეს მაგარი ჭიქებია. ეხა ფანტა რო დალია ის ჭიქა იქ დადგის? ბიჭო, წყალს რო სვამთ მაგისას არ დადგამთ მან და ფანტის დანადენი დადგი მან. წყალს რო დალევენ, მაგას არ დადგამდნენ და ფანტის არ დადგა. ცოტა ხანი უნდა დე ის, კარგად რო გაცნოდე. გაზის ანთება ისწავლა. ეგო რამე გავეცხეცებენ ხალხს. არა და არ დამთავრდა. გეგა მე მელოდებოდა, აქ მეჯდა. იქედან უკრანი მებუზღუნებოდა ამდენი ხანი რას აკეთებ, რით ვერ მოჩ. მერე იატაკზე ნამცეცებს ვერ დატოვებდი. ხო და ერთი მოვუსვი მარტო, კიდე არის მოსასმელი. სიჩქარეში. იმიტომ რომ კიდე არ დამიძახოს ამ კაცმა მეთქი და ერთი მოვუსვი სიჩქარეში. მოვალთო გოგოებმა ყავაზე და ნათია არ მყავდა გუშინ, ანუ თავისი მიზეზიდან გამომდინარე ვერ მოვიდა და დღეს წუხელაც მივაწერი ნელიკას, მიწერე მეთქი რომ მოვიდეს. ტორტი გადავუნახე. ო, გადავიღე ტორტი. არა მგონია. თუ ჯანდაბას. არა მგონია, არ მახსოვს. არ მახსოვს. ისე ჩართო სიმღერა. არ მახსოვს ხალხო. არ მახსოვს, არ გადამიღია მე მგონი. კარგი. რაფაელო მოვატანინე იმიდან, აპეტიტოდან. გუშინ წინ მოვატანინე. საღამოს. დედიკო. ხო დედიკო. აი, ადა ჩადა ისა რომ ჩართო სიმღერა. ლოტ დედი ჩართე, ძალიან სხვა მაგრა არ ჩართო. კარგი დედი? ხო, ეხა დანარჩენი საჩუქრები შევალაგე, მაგრამ მაინც შელაგებულს მაინც გაჩვენით. ბაი ბაი. დედიკო. ხო დედო. გუშინ მამაიკი დავიძინე, ხო ვიცი? ყოჩ. რატო? რა? ვიცი, ვნახე მე რო გეძინა, მერე არ გაგაღვიძე. ხო და კი ვნახე დედა. კი ვნახე იმას. წუხელაც დავრცხე მაგის გამო მამამისს. ვერ გახადე მეთქი რო დააწვინე ბავშვი. ხო, რა მინდოდა აუ საჩუქრებს გაჩვენებთ მეთქი. ეს გაჩვენეთ. ეხა თამთამ რა მომიტანა გაჩვენებთ. შუქი ამინთე? ახ, აგერ მაქვს. არა, აგერ მაქვს დე ის არ მახსოვდა შუქი აქ რომ. ეს ხომ მქონდა? დედი, გეგა შენ შორტი და ის შეიცი. ეს ხომ მქონდა? ეს 21 მე 60 ლარის. და ზუსტად იგივე მომიტანა თამთამაც უყურებთ. დიდი და პატარა. აწი 12 კაცზე მაგიდას რო გავშლი, ამითაც გავშლი, შევძლებ 12 მაქვს. ამით გავშალე. ირინამ გამომიგზავნა ხინთიბიძემ. დაბადების დღეზე ესენი ეხა მაკლია იქ განეცხილებია. აი ესენი 12 ცალი. მერე ერთი წყვილი იმან მაჩუქა. მუხას ბიცოლამ. პირველად რომ მივედი მის სახლში, ეს მაჩუქა. ხო და 18 კაცზე ეგ მაქვს მეთქი, ვიძახოდი, რომ მომიწევს 18 კაცზე მაგიდის გაშლა, რა ვიცი მე ღვინოსთვის იყენებენ მაგ ჭიქებს ზოგი. მე მინახია რომ ღვინოსთვისაც იყენებენ და პატარები არაყისთვის, ჩვეულებრივად დევს, მაგრამ მერე მესამე უკვე წვენის ჭიქები იყო მოსაფიქრებელი. ხო და მოკლედ, რავი რა გითხრათ ეხა მეტი. ბუი, კიდე ერთმა ქალბატონმა მომიტანა. სახელები არ ვიცი, მეთქი ხო ვიძახი, მართლა არ ვიცი და კიდე მისი შვილი მეგონა და იმასაც უთხარით მეთქი. მე. აქ არ ვიცი ვინ არის, ვინ ცხოვრობს და ასე შემდეგ, ხო? მარტო ორი გოგო გავიცანი ქვემოთ დორტზე რო დამპატიჟეს და მერე ის ქალბატონი აი როა მოვდიოდით ხოლმე სულ წმენდვაში და იმაშია ხალხო ყველაფერი, ანუ ჩვენი ის როა მოდიოდა სულ წმენდა, ანუ ტალახიანი წვიმიანი ამინდები იყო ხო გახსოვთ და სულ ის ქალბატონი წმენდა იმდენად მერიდებოდა, იმდენად სამივე შვილებს გეფიცებით, იმდენად მერიდებოდა სულ წმენდაში და რეცხვაში იყო კიბეების. ხო და ეტყობა რომ ძალიან სუფთა ადამიანია, ეტყობა. ძალიან მართლა ადამიანს ეტყობა. ეგეთი რაღაცეები. ხო და რამდენჯერ ბოდიშები ცუდ გაგირდა რას ამბობ? ადამიანები არიან რა, კარგები, მომეწონენ ძალიან. ხო და გამიმართლა მეთქი ვიძახოდი. ეხლა ეს გოგოებიც რომ მყავდნენ გუშინ. გამიმართლა მეთქი. დეზობლებში. მოკლედ ეს იყოს მაინც იქნებ გეგამოინდომოს. ეს აქ ამას არ უხდება, მაგრამ სად წავიღო ისიც არ ვიცი და რახან წყლის ბოთლები აქ დავდე ამ ფოთნოსზე. ეს ძალიან მომეწონა მართლა. ძალიან მომეწონა და ეხლა მესამესაც გაჩვენებთ. მესამეც დავდე. მესამეც ფუჟერია. იმის უკან დავდე ისიც. I'm gonna win easily, bro. ვიცათ? მესამეც ეს. ანიკო დეიდას ვნახე და მინდოდა. ოღონდ ის რაღაც უფრო განიერი იყო. ვისკისი თუ რა ვიცი მე. მინდოდა, მაგრამ სახლში მუხა იყო და ანიკო დეიდას ვეუბნები, რომ ის მეთქი, მუხრანი რო არ იქნება, მერე მოვალ და წავიღებ მეთქი, მაგრამ მერე მოდი არ მინდა ამდენი ეს მეთქი და არ მივედი. მოკლედ, უღრმესი მადლობა თითოეულ ადამიანს, თამთას, ნინო ერქვა იმ ქალბატონს და ირმა, მარიკა და ნათიას. უღრმესი მადლობა თითოეულს. ძალიან, ძალიან დიდი მადლობა. ოჰო! არის. შრალია აქედან ავიღებ. შრალია. დედა. ყველი გამოდის. გოდე! მოდით. პიცა, ხაჭაპური, ხაჭაპური შენ. ადა, მოდი შენც აქ ორი ნაჭერი ხაჭაპური. კარგი. მე კიდევ დავდებ ხაჭაპურებს, რომ სად არიან მოვალთო და არ მინდა. ვილალა. აგერ ხაჭაპური კიდევ შენ ვინ გაჭმევს პიცას მითხარი? რა თქვი გოდერძი? ვინ მოდის? ლიკა და ნათია. ნათია? ვუთხარიო, მივწერე კიდევაც, მაგრამ არ ვიცი. ბარბარესი. კარგი. თან წარმოიდგინეთ, აგერ იმდენი დაჭრილი და ორი ხაჭაპური კიდევ მიდევს. და მე ვნერვიულობდი, არ იქა ისეთი არაფერი არ მაქვს მაგიდაზე და ხაჭაპური მაინც არ უნდა მქონდეს მეთქი და კი მეყო. ანიკო დეიდასგან რომ მოვიტანე იმ ყველისგან, გამოვიყვანე ძვირფასებო ოთხი ხაჭაპური. ხო? 11 ლარი ღირდა კილო და სადღაც ორ კილომდე იყო. მეტი თუ არა, იმიტომ რომ 22 ლარი, 21 და რაღაც, 22-მდე გადავიხადე. კი, ორ კილომდე იყო. კრასკა მაქვს, შესაღები მაქვს, მაგრამ ვერ მივედი და დღეს ეხა ისევ კინგბოქსი უნდა გავიყვანო. აქედან გამომდინარე, მერე მივალ. რომ მოვბრუნდები, მერე დავიბან თავს და შევიღებო და ეგრე რა. მერე მივხედავ. ინბოქსის მერე ცეკვა გვაქვს. გვიანო. მეც მაქვს. ოჰო, თქვენ გაქვთ, აბა მე მაქვს. დედა უნდა განმეოროთ ვერ განვიწყო. კაი, გეგას ჩავაცვათ ერთი წუთი. გოდეს გიტოვებ აგე. გოდეს მუქბანგი იყოს, ხო დედი? ჩამოჩვი, ძლივს ჩამაცვიტბი, ჩამიცვისი წახოდი სულ. რანგი? ჩამიცვი გეგი. ჩამიცვი. კაი, მოდი შენ კიკბოქსისთვის მზად მეყოლები. მოდი. ეს უყვარს. პემუსია. უყვარს. მოდი! ის რუსეთია თუ ამერიკა? ჰა? რუსეთი არ არის გოდერძი, რაც მთავარია. მერე რა, როგორია? შენ რო გაქვს გართულება. ამერიკა. აი, მოდი. ეს ერთი მაიკა რატომ მინდა? იმიტომ რომ ცხელა. გადი აივანზე. ხო, გეგა, გადი აივანზე. მოდი შენი მამას. შენ რა შეჭამ? ჩაიპური? ეს რა არის? ეს რა იყო? დედა! ცეკვა აყენებს, მე მგონი ტრაქს, ის ვარჯიშები რო აქვს და რაღაც მართლა კი, ვიცი რო აყენებს. და გეგას ისეთი მოსკვინჭინებული აქვს. ლამაზად. შეიძლება. დედი ტელეფონი არა, ესე ხო კაი გოგო. ნახე, მიყურე მე შენ თვალები ხედავ ეხა რა ლამაზად გაქვს. ხო ხედავდე? ტელეფონი აი ესე ილება, ჩემი ჭკვიანი. ტელევიზორი ჩაურთე ბიჭო რაც უნდა. დე გეგა, მიდი, რასაც გინდა ჩაგირთავს. ტელევიზორი არ მაქვს. ვერ მოგცა. ეხა მამას დაიცა მამიკოს დაურეკო. არა, დედი, თვალები ხო ხედავ რომ გამოგიკეთდა და ლამაზად გაქვს. გეყოფ, მიდი. შენ ხო არ ტიროდი დედიკო ტელეფონისთვის? ეხა უხასიათოდ ხარ თუ ის თავისი დებდა. როდის? მოდი! მოვიდა ერთი. დაიცა გო, გასაღებ. მე ჯერ უნდა. სადაა? წაგიწერე? მე მივწერე მეც, მაგრამ არ მოვწერი არაფერი. მიდი და მოვა. გოგო. ო, აქ რამე დამესხა? ყავა, რაღაც დაიჩნდა მე ვითომ გადავუჩირქოლე წუხელ ღამე და მაინც ხაჭაპურს ვაცხელებ, იქნებ მოვიდეს მეთქი. ეს რატომ მიდის? ეს რატო ტირის და ტელეფონი გამოვართვი? ეს უკვე მოხდა მეხუთე. ეს იყო ძვირფასებო ჩემი რაფაელი. არა, მეექვსე. მე არ გამომიცხვე, ვიყიდე აპეტიტოში მეთქი, რო გევნები შიგნით ბეზე აქვს და მალაკო. გარეთა კრემია მე რომ მომწონს მარტო. ხო და ოუფ, მოვა მეთქი ეხლა და შენ არ გინდა ხაბაჭული? არა? ეხლა გაიღვიძა და ამას თავისი ჩვევები. 11-ის 20 წუთზე გამეღვიძა ლიკა. მე 10 საათზე. და იქ არის? საიძეც არა არის? რომ მივწერე? დაიცა და დაურეკო ერთი. დღეს რა რიცხვია? 3. სამი. აუ დავიღალე. როდის არის რეპეტიცია? რის რეპეტიცია? ქალაქში. არ ვიცი, როგორ თქვეს, პარასკევი ვანშაბათიო. პარასკევი თუ იქნებაო საღამოს რაღაცა დრო და შაბათსო საღამოს. თბილი. დილით დილით ადრეო შაბათს. ესე დაიწერა. ნუ არის სიმართლე. ესე იგი არ წავალ და ვერაფერს ვერ ვგებულობ. მეც ესე ვარ, მაგრამ წავალ დღეს და აცი გავყვები. გეგას ვკითხე. დედიკო მე მგონიო მე არ ვხმაურობდიო მეუბნება ბავშვი წარმოიდგინე. გოდერძი მომარტყაო. გოდერძი მომარტყაო და ხელი მიგიბრუნა და ისნახა ხო მასწავლებელმა? რა? შენ იწვევ მაგ ბავშვს. არ მაინტერესებს გოდერძი. იქ მერე გეგა გამოდის ცელქი. ცელქი არა, უზრდელიო და უზრდელი არ არის ბავშვი. და ვერ ვიტან ამ სიტყვას, უზრდელობა არის სულ სხვა. შენ რომ მოგარტყა, გოდე მომარტყაო და მეც დავუბრუნეო. შენი ბრალი იყო, შენ გამოიწვიე და გეგა იყო, გახდა მერე იქ ცუდი. გაიგე შენ? პირიქით ბიჭო, შენ და შენს ძმას იმას უნდა ცდილობდე, რომ კარგად მოიქცეთ და არავინ რამე ისეთი ის სიტყვა არ გითხრათ, გინდ ცუდი, გინდ შეურაცხყოფელი და გინდ რა ვიცი მე. მოგწონთ დედიკო ეს ის რა ქვია, შენიშვნები, რა მოსაწონია მითხარით? არ უნდა მოიქცე ისე, რომ მერე მიიღო შენიშვნა. წამოვალ მალე გონი გამორეცხო და ახლა მოვიცავე. რაო? გონი გამორეცხე და ახლა მოვიცავეო. აი. აი, მანამ ჩვენთვის მოვადუღებ და მერე მათიასთვისაც მოვადუღებ. ეხლა რა გინდა? პატარა ჭიქი გინდა? მე მერიდება ახლა ეს ვანგომღარ ზვას მართლა არა. მე ის ჭიქა მიცემია უფრო. ესეთი ნაკმე მონაცუქა ლოვე არ წერია ესეთი. რა წერია? ლოვე. აა. გოგო, ხო ხედავ რომ დამეშალა, კიდე უნდა ვიყიდო ერთი ეს. რა დამეშალა ეს რა. დამეშალა, ანუ დამეშალა ნიშნავს ის. რამდენი ცალი? ორი აკლია ცალ-ცალ. ანუ ერთი სხვა, ერთი სხვა, ერთი თეფში და სხვა ფერია და რა მნიშვნელობა. შენი დედა. გოგო, ამდენი ეხა ეს ტყუილად კი არ გავაცხელე, უნდა ჭამო. დი. აბა მე არ მიჭამია ხაჭაპური და არ რა სალფეთქი ძლიერი იყო და რატო არ ჭამ? ა? ჩემი ბოლოს რომელი გამოვაცხე, ის ამერია, ის ყველი მომწონდა უფრო იმ ყველს. რატო ბოლოს, სულ ბოლოს? ო, არ მახსოვს ის რომელი იყო. ეს პატარა იყო უფრო. ო, მაგრამ დაჭრილია აწი და აწი ყველა უნდა გავსინჯო, გემო რო გავიგო იმ ყველის. ის ყველი მომწონდა. ის სულ პირველად დავჭერი, ის ზემოთ ედო და მაგიტო. სულ პირველად რო დაჭერი, ის ქვემით იდო ვაფშე. ო, მაგრამ აქ როგორ მივხვდები მე მაგას? ანუ ხო იცით რომ ყველის იმებს ვანსხვავებ და აქედან გამომდინარე აქ რომ მქონდა ჩემი ყველი, იმის ის მომწონდა უფრო. გემო მე, ჩემი გემო იყო ის. მე რა აკვიადებაც მაქვს. ხო და მოკლედ ეხა წავედი. მერე რა იქედან მოვიდგამ ეხა მე. რავი იქნებ ლიჯე აწი გოგო. ეს მაჩუქა ძვირფასებო ლიკას დეიდა. ხო არ მიყურებს მეთქი და ხო არ გაიგო მაგიდის გადასაფარებელზე რო ვკივი სულ. ნახე. მაგარია. მოდი. მოდი, მოდი, მოდი. მიდი. ხო და ჰა, კიდე დაიცა. აა. ხინკალი მაქვს გოგო, ეხა ღუმელში შევდებ. შენ ახლა საქმე არ ამას კრემი უსვია. რა უჭირს? შევდებ და გამოვაცხებ. ერთი იყო გახეული ეს მაშინაც. ავალაგებ ძვირფასებო ეხა მე ესეც.. გასარეცხია. უკვე, კაი, აქ დავედებამ გასარეცხებს, რომ ეს ტაფა მქონდეს, აქ კიდე რომ მომიწიოს ხაჭაპურის გაცხელება. ოხ, აქ შემოვდგიო, ხუმელი ჩავრთე, რომ ხინკალი გამეცხელებინა. გამეცხელებინა რა, შეწვა მინდოდა, მაგრამ იმდენი ხნით რო არჩებოდნენ, მერე როგორიც იყო, ისეთი გამოვიდა. ჩავდოთ. ეს ისევ აქ ჩავდოთ. ეგას რამდენი ხანია მეხვეწება და კარტოფილიანები ვერ გავუკეთე. ეხლა აქ ჩადო? რასაც ვიზამ პირველ რიგში კარტოფილს გავთლი, მოვხარშავ, თუ მოვასწარი, რომ ის გავუკეთო, რა ქვია, მაგრამ ნიორი არა მაქვს. ნიორი არ მაქვს. ო, გააკიდე ხაჭაპური. ერთი ნაჭრის მეც ვერ ჭამენ, იმიტომ რომ სუყეა. ბევრი ყველი რო აქვს. ო, პურებს მივცემ მეთქი ნათიას და კი გადამავიწყდა. ამაში ჩავდებ ამ პურებს, თორე გამიხმება. კი მაქვს ის ძველი პური. მაგრამ ძველი არავინ არ შეჭამს და ტორტი გადავუდე. ხო დედა, რა არის? ნათიას გადავუდე წუხელ ტორტი რო არ იყო და გავატანე. რა არის გუდი? თვალები რა გჭირს? შედრე ცოტა არის. დედა, აქ რაღაცა რო არის ლურსმანი თუ რაღაცა ამოხია. და აქაც აგერ დახეული. მოკლედ, ეხლა აქ იყოს ეს ერთი წამი. იმიტომ რომ უნდა გავრეცხო, ესენი აქეთ გადმოვალაგო და მერე დავალაგებ. ამაზე. რო გაშრეს. ეხლა ამ წყლის ხმას თქვენ ვერ მოусმენთ და მე დავაპაუზებ და მოვალ რომ მოვშენი. საშინელი ხმა აქვს. ვერ ვიტან ამ წყლის ხმას.